ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველის ქონების დაყდაღებას პარტიის პრესსპიკერი ეხმაურება. ჩიორა თაქთაქიშვილის ბრიფინგი ამ წუთებში მიმდინარეობს და ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. განთავსებული იქნება დეტალური ინფორმაცია იმ შემოწირულობების შესახებ, რომლებიც საარჩევნო კამპანიის პერიოდში იქნა განხორციელებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდის არგანიზაციაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. სადვარ კითხვებს გავცე პასუხი. მოგახსენებთ, კარგი არის ეს კითხვა, რომ დამისვით, იმიტომ რომ დაკონკრეტება საჭიროებს. საქმე ეხება 315,000 ლარის ოდენობით ისეთი შემოწირულობის განხორციელებას, რომელიც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მიიჩნია კანონთან შეუსაბამოდ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიმართ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მოითხოვა, რომ ეს თანხა დაუყოვნებლივ უკან დაბრუნებოდა შემოწირველებს. ამასთანავე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა 6 სხვადასხვა შემოწირველს, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო მიჩნეული საეჭვო შემოწირულობად, დააკისრა და სასამართლოში წარადგინა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მათ დაეკისრათ 1,575,000 ლარის ოდენობის ჯარიმა. ეს ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი საჯაროდ, კონკრეტული პირების სახელი და გვარები არის ცნობილი. ეს არიან ის პირები, რომელთა შესახებ ინფორმაცია განთავსებული იყო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ, სწორედ იმიტომ, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია ყველა შემოწირულის თაობაზე. მე მინდა მოგახსენოთ, რომ 21 შემოწირულობასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა მოკვლევა. ჩვენ დეტალური ინფორმაცია წარმოგვიდგინეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ამ შემთხვევებთან დაკავშირებით. არის 6 შემთხვევა, როდესაც შემოწირულობა იქნა მიჩნეული კანონის ნორმების დარღვევით განხორციელებულად. 5 შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური შემოიფარგლა მხოლოდ ადმინისტრაციული პროცედურებით. 1 შემთხვევა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მათ მიერ გავრცელებული პრეს-რელიზის საფუძველზე იყვება, რომ გადააგზავნეს სამართალდამცავ ორგანოებში რეაგირებისათვის. გვარები შეგვიძლია დავაკონკრეტოთ. გეტყვით. არა, ჯარიმის თაობაზე საკითხი არის სასამართლოში განსახილველად წარდგენილი. ჯარიმის სრული ოდენობა, რომელიც შემომწირველებს დაეკისრებათ, არის 1,575,000 ლარის ოდენობით. ეს ჯარიმა არის შეხსენებ ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველის დაყდაღებასთან დაკავშირებით. ბრიფინგს მართავს ამ წუთებში ნაციონალების პრესსპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი. ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ვუსმენთ.